Prezidentis impeachmentis procedurastan dakavchirebuli samdghiani uprecedento procesi sakonstitutsio sasamartloshi dasrulebulia. Kharita argumentebis mosmenis shemdeg Salome Zurabishvilis mkhridan uzenaesi kanunis darghvis taobaze sabolo verdikti akhla 9 mosamartlem unda gamoitanos. Plenumi gadaqvetilebas konstitutsiit dadgenil vadashi miigebs da sakartvelos parlamentis savaraudod oktobris shuaritskhvebamde tsarudges. Prezidentis impeachmentis sakitkhis mesame dghe kharita shoris paekrobas da dasknits sitqvebs daetba. Ra argumentebit gaamqares sakutari poziției martorii gundis da Zurabishvilis tsaromadgelebma. Nodar Chachuas vrtavt pirdapir eterši nodar zainteresoa ra shina arsis ganzkhadebebi gaketda sxtomis dasrulebis shemdeg. Tehnic auzilebulat unda davitsqot sakonstitutsio sasamartlos tavshdomaris Merab Turavas bolo ganzkhadebit man ganatskhada rom ariqo martivi am sami dghis ganmavlobashi aseti protsesis tsarmartva. Sored ase dakhura dghevandeli sxtoma da ganxilvebi aghnishnul sakitan dakavshirebi sakonstitutsio sasamartlos tavshdomarem. Rats shekhveba tavat mopasuxe mkhareebi ki ukve paekrobas sxtomata darbazis gare telekamerebtan agzelebden Irakli Kobakhidze anu tsarmdgeni aghnishnuli sa impeachment-o țină de adevăr, dar ținem nebulia, rom, sa Constituția sa sa martlo. Auzile vladat, că sos Constituției, ormoz, da, metormete, muhlis, dar hueva svina idat. Ola is argumenti romelit, surabișul is armomat, că ne mam, sami drizgan maulobași sa sa martlo, stomata darbași, gajgeres, aris ususurida, arcert madgantan, da, ca și rebit, serios, urim, șelobis armartua, arșe izleba. La ce heba tava de Salome Zurabishvili armomat, că ne bișepa seba stomis mimdinare obasa de proces, da, ca și sa Constituția sa samartlos qopili tavshdomare. Maia Kopaleishvili, romelic 10 წლის განმავლობაში იკავებდა სწორედ მოსამართლის სკამს, ახლა ამბობს, რომ sa samartlos იმიჯის საკითხი დადგა, იმიჯის საკითხი არის მიბმული პირდაპირ იმ გადაწყვეტილებასთან, რომელიც sa Constituția sa samartlom პრეზიდენტთან დაკავშირებით უნდა მიიღოს. Namdulat, sa Constituția sa samartlos, sa arab, sa arenaeri, pact obrivida, sa martlebrivi, sa puzueli, sa imisotrom, da, da, sturos, sa cartolos, sa Constituția, sa cartolos, prezidenti, sa mhridan, Constituția, dar govis pacti. Akedan gamom dinare, bunebrivia, sa martianobis principi dan gamom dinare, gerovani, marcegiulevis, gamhorciele, vidan gamom dinare, kice bulebata, gerovani, da, sa martiani, gamuklevis principi dan gamom dinare, sa Constituția sa samartlos, arab, sa puzueli. Rom miicnios da განსხვავებულ პოზიციაზე დადგეს ვიდრე ჩვენ მქონდა როგორც პრეზიდენტის წარმომადგენლებს. Ამიტომ ყველა შემთხვევაში საკონსტიტუციო სასამართლომ წესით უნდა მიიღოს და ამისი ყველა ფაქტობრივი და სამართლებრივი საფუძველია უნდა მიიღოს ასე ვთქვათ კონსტიტუციური წარდგინების უარყოფის შესახებ დასკვნა და ამის გამო ვამბობ რომ მოდით დაველოდოთ ლეანათ იყო პოლიტიკურში გადატანილი მათი დასკვნები რაც აჩვენებს ერთი პოზიციების სისუსტეს და მეორე კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას თუ რატო წარმოადგენა Prezidentul საკონსტიტუციო სასამართლოში არამედ არა პრეზიდენტის ადმინისტრაციის თანამშრომლები, რომელსაც სხვათა შორის ბევრად მეტი იურიდიული კვალიფიკაცია აქვს, არამედ წარმოადგენა პოლიტიკური მიკერძოების მქონე კონკრეტული პირები, რომელიც არსებითად პოლიტიკურ აქცენტებს აკეთებდნენ საკონსტიტუციო სასამართლოში ნაცვლად იმისა, რომ სამართლებრივი არგუმენტები წარმოედგინათ. Არავით არის სამართლებრივი არგუმენტები. Usustesi pozițiebi, Natalia Bolaperi, Uhesha Tairwa, președintele Shridan, Constituția, politicul Sagethev, Smea Arshevethev, Imasram Salome Zurabishvili, principul Acegnebulat, Ahorcieleps, Sabutas, Stab, Irul Rikshi, Soret, Pernes, Eurointegrație, Sabutas, Kandidatis, Statusis, Mirabisa. Sa Constituția sa samartlos sxdomis dasqniti procesi iqo dasqniti sitqvebi mkhareebis dasqniti sitqvebi aghnishnuli sitqvit sakartvelos parlamentidan anu impeachmentis წარმდგენი ავტორი მხარის მხრიდან მხოლოდ ირაკლი კობახიძემ ისარგებლა, რაც შეეხება ანრი ოხანაშვილს, გაგა კახიანსა და თენგიზ შარმანაშვილს აღნიშნული უფლებით არ უსარგებლია და ავტორთა პოზიციები და არგუმენტები მხოლოდ ირაკლი კობახიძემ წარადგინა. 40 წუთის განმავლობაში იგი სასამართლოს იმ არგუმენტებს უყვებოდა, რომლის გამოც Salome Zurabishvilis წარმომადგენელთა მიერ გაჟღერებული არგუმენტები და პოზიციები
არ შეესაბამება, ასე ვთქვათ, რეალობას და იგი სასამართლომ არ უნდა გაითვალისწინოთ. Აქ ძირითადად საუბარი იყო ისევ 59 და 52 მუხთან დაკავშირებით. დღეს ირაკლი კობახიძემ ასევე გაიხსენა თავად სალომე ზურაბიშვილის მიერ გაკეთებული განცხადებებიც და დასკვნის სახით ასეთი ტიპის განცხადება გააკეთა, რომ თავად სალომე ზურაბიშვილის მიერ გაკეთებული განცხადება და პოზიციები სალომე ზურაბიშვილის წარმომადგენელთა და სასამართლო დარბაზში გააჟღერებულ პოზიციებს არ ემთხვევა. ამის დასადასტურებლად ირაკლი კობახიძე ამბობს, მაგალითად სხვადასხვა ტიპის ფაქტები მოყავს, მაგალითად ერთ-ერთი ეს არის ლიეტუაში გაკეთებული სალომე ზურაბიშვილის განცხადება, მეორე და ყველაზე მთავარი, რომელიც დღეს რომელსაც თავად ირაკლი კობახიძე მათ გაუსვა ხაზი დასკვნითი სიტყვის დროს, ეს შეეხება ფინანსების ხარჯვას. დღეს ირაკლი კობახიძემ რიტორიკული შეკითხვა დასვა. თუ კი სალომე ზურაბიშვილი, როგორც ამას მისი წარმომადგენლები ამტკიცებდნენ, არ ფიქრობს, რომ მან კონსტიტუცია დაარღვია და იგი 59 მუხლის თანახმად მიემგზავრებოდა საზღვარგარეთ, ანუ ბოლო საუბარია იმ ვიზიტებზე, რომელთა დაკავშირებითაც მთავრობამ მას ნებართვა არ მისცა, მაშინ რატომ ახარჯავდა ის სახელმწიფო ბიუჯეტის ფულს და რატო იყენებდა პირად სახსრებს? რა თქმა უნდა, არც 58 მუხლი ადგენს უფლებამოსილებებს. შეგნებულად სპეციალურად თითეული სიტყვა გავზომეთ, ისე ჩავწერეთ თავის როზე კონსტიტუციაში და რა თქმა უნდა საგანგებო წერია 58 ბუხში თავიანთი უფლებამოსილებების ფარგლებში. რა თქმა უნდა, უმარტივესი ლინგვისტური განმარტებაც გვეუბნება იმას, რომ 58 მუხლი არ ადგენს არავითარ დამატებით უფლებამოსილებას. ანუ მარტივად რომ შევაჯამოთ, უფლებამოსილებას ადგენს მხოლოდ 52 მუხლი და არ ადგენს 59 და 68 მუხლები. მხოლოდ იმ შემთხვევაში ჭირდება თითქოს პრეზიდენტის თანხმობა, თუ ის უპირისპირდება ქვეყნის საგარეო კურსს. ხო, ასეთი მსჯელობა იყო აქ შემოთავაზებული, განვითარებული. ერთხელ ეს არც არ წერია. არც წერია და არც არაპირდაპირ რიბი ფორმით არ შეიძლება ამოვიკითხოთ კონსტიტუციის რომელიმე ნორმის. საწერია, რომ თუ კურს შეესაბამება ამ შემთხვევაში არ ჭირდება თანხობა თუ არ შეიძლება, ამის მინიშნებაც კი არ არის არავითარი გუნებრივია საქართველოს კონსტიტუციაში. იმიტომ განახორციელა ეს ვიზიტები, რომ მისი ახალი შეცვლილი აზრით შესაბამისი ვიზიტები აღარ საჯერებდა თანხობას. ეს ხო ითქვა ბელგიის მეფეს მიმართა, რატომღაც ქართულ ენაზე, ფეისბუქის საშუალებით, როგორც იყო, არ ვიცი. ხო, მის ფეისბუქ გვერდზეც არის, საიძეც არის ეს მიმართვა, სადაც ამბობს რას. ის ასახელებს ორ მიზეს, რატომაც არ ჩავიდა ბელგიაში, ბელგიის სამეფოში, გუშინ უნდა ჩასულიყო თუ გუშინ წინ. ორი მიზეზი. Ну, ერთი აქ ეს პროცესი ახსენა, ჩვენ ჩავთვალეთ, რომ აქ ჩამოდიოდა რაშოში ყარუცი და მთავარი მიზეზი რა ახსენა. მე მთავრობამ უარი მითხრა და მაგით არ ჩამოვედიო. და აქ პრეზიდენტის წარმომადგენლები გვიმტკიცებდნენ, რომ თითქოს პრეზიდენტმა შეიცვალა პოზიცია, მიაჩნდა, რომ აღარ ჭირდებოდა თანხმობა და ამის გამო დაიწყო სიარული. არაფერი არ მიაჩნდა. სამი დღის წინ პრეზიდენტმა იცოდა, რომ მას ჭირდებოდა თანხმობა და ეს დაწერა პირდაპირ ოფიციალურად საკუთარ ვებგვერდზე, როცა ქართულ ენაზე მიმართა ბელგიის მეფეს. ამიტომაც იყო საჭირო აქ პრეზიდენტის ყოფნა. არ შეიძლება პრეზიდენტი ერთს ამბობდეს, ა პრეზიდენტის წარმომადგენელი მეორეს. თქვენ დარწმუნებული ხართ იმაში, როგორც რამდენჯერმე ხალხი გაესვა ამ საკითხს, რომ ეს იმპიჩმენტი ბოლომდე ვერ მივა და თავის შედეგს ვერ მიაღწევს პარლამენტში, ამას არ ექნება მხარდაჭერა 100 დეპუტატის სახით. მიუხედავად ამისა, თქვენ ფიქრობთ, რომ მარტო ის, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ გააძღვა მიიღოს, როგორც თქვენ წარდგინებაში გაკეთებული, ესეთ შედეგის მომტანია თქვენთვის? როდესაც აღიძვრება იმპიჩმენტის პროცედურა, ამით უკვე აფიქსირებს 50-მეტი დეპუტატი, ამ შემთხვევაში 80 დეპუტატი, რომ ის პრეზიდენტს არ მიიჩნევს პრეზიდენტობის ღირსად მისი მხრიდან კონსტიტუციის დარღვევის გამო. ეს რა თქმა უნდა პოლიტიკური აქტიც იყო ჩვენი ამ მხრიდან. ფრუსტრაცია მოხდება, როდესაც პარლამენტის სხდომაზე გავა ეს საკითხი, იქ ვნახავ ჩვენ ლუსტრაციას იმისა, თუ ვინ დგას კონსტიტუციის ადარეჩოსა და ვინ არ დგას. რა თქმა უნდა, ვიტოვებთ იმეც, რომ ვიღაცას კეთილსინდისიერება გადაცალავს ან კომპეტენცია გადაცალავს. ეს არის რა თქმა უნდა ჩვენი სურვილი და იმედი და ამაში ვესწრებით ბუნებრივია პარლამენტის წევრების დარწმუნებას, რომლებიც თავისუფალი მანდატის ფარგლებში დამოუკიდებლად იღებენ საკუთარ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას. ერთი წლის განმავლობაში თავს ვიგავებდით იმპიჩმენტის პროცედურის აღზრდისგან, ვიდრე ამ დარღვევებმა არ შეიძინა
ასე თქვა გაუსაძლისი ფორმა და შინაარსი. Ეს იყო ჩვენი მოტივაცია წარგენების შემოტანისას. Კარგად დავინახეთ დღეს, რომ თუ თქვა პოლიტიკური უმრავლესობა იქნება გაბრაზებული საქართველოს პრეზიდენტზე, მას შეუძლია მანიპულირება მოახდინოს კონსტიტუციის ნორმებით, ყველა საკითხი მოაქციოს 52 მუხლის პირველ პუნქტში, თურმე დაინახოს, რომ დაირღვა კონსტიტუცია, იმის გამო, რომ პიროვნული შეუთავსებლობის გამო სხვა გზა ვერ მონახა პრეზიდენტის წინააღმდეგ და გამოიყენეს იმპიჩმენტის პროცედურა. Აი ეს სამივე ფაქტობრივი გარემოება კონსტიტუციის დარღვევის ეგიდით, იმიტომ შეფუთეს მოლაპარაკებების წარმოებით, რომ ამითი უნდათ გაამყარონ, რომ თითქოს ეს სამივე საგარეო ვიზიტი პრეზიდენტის, რომელიც წარდგინებაშია მოყვანილი, ექცევა თითქოს 52 მუხლის აქვეპუნქტში, რა დასაბუთებებიც არ უნდა ჩაწეროთ, თქვენი ეს დასკვნა ვერანაირად ვერ მოიპოვებს დასაბუთებას ან დობას საზოგადოებაში. 2023 წლის 1 სექტემბერს ბრიუსელში შეხვედრა ევროპელი საბჭოს პრეზიდენტთან. 2023 წლის 6 სექტემბერს შეხვედრა საფრანგეთის პრეზიდენტთან. Არც ერთ ამ შემთხვევაში არ ყოფილა მოლაპარაკებების წარმოება, როგორც მას წარდგინების ავტორები ამტკიცებენ. უმოქმედობით ის პირდაპირ დაარღვევდა 78 მუხლით მასზე დაკისრებულ მოვალეობებს. Და ეს არის ზუსტად ის უნიკალური შემთხვევა, როდესაც მას უბრალოდ მოეთხოვება, ის არის ვალდებული, რომ ასრულებდეს ჩვენი წარმომადგენლის როლს და აკეთებდეს ყველაფერს, რისი გაკეთებაც შეუძლია. Argumentele de poziție au fost afixate. Ახლა საკონსტიტუციო სასამართლოს ყველაფერი აქვს იმისთვის, რომ გადაწყვეტილება მიიღოს. Სავარაუდოდ 16 ოქტომბრამდე საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება უკვე საქართველოს პარლამენტს ჩადარდება. Იმისთვის, რომ გადაწყვეტილება მიღებული იყოს, ჩვეულებრივ საკონსტიტუციო წარდგინების საკითხისაგან განსხვავებით, ამ შემთხვევაში, როცა საქმე პრეზიდენტს ეხება, ხუთის ნაცვლად აუცილებელია 6 მოსამართლის მიერ დადებითი ან უარყოფითი პოზიციის დაფიქსირება. Სწორედ ამ შემთხვევაში ჩაითვლება გადაწყვეტილება მიღებულად. Მადლობა, ნოდარ ჩაჩუას საუბრობდა პირდაპირ ეთერში.